Gazxori gavlenis gamjvelobis shesakheb kanoprokti orshabats biures khdomas zaredgineba. Ertsliani pauzis shemde kanoprokts isev parlamentshi dabrunebas mtsvave da kritikebs opozitsia da atskhadebs rom am gadatsqvetilebit kartvuma otsnebam politikashi dapirispirebisa da polarizatsiis gazdas kheli sheuqo. Martvel gunchi ki galmartave rom tsarmodgeneli kanoprokti kholdi im organizatsiebis gamjvelobas itvalisinebs romlebit sazogadoebriv da politikur tskhovrebashi arian chartulebi da oponentebi sazogadoebas arasor informatsias atsdvian. Proekt im aresametsarmeo iridul pirebisa da media საშუალებების ფინანსების დეკლარირებას ითვალისწინებს, რომელთა დაფინანსების 20%-ზე მეტი უცხოეთიდან მიღებული. Ყველა ვინც უცხოური ძალის ინტერესების გამტარებელ ორგანიზაციად მოიაზრება საჯარო-ეს-ში სავალდებულო წესით ამავე სახელწოდების ბაზაში უნდა დარეგისტრირდეს, რეგისტრაციის დროს კი აუცილებელი იქნება მიღებული შემოსავლების ასახვა. ორგანიზაციებს საფინანსო დეკლარაციის ყოველწლიურად შევსების ვალდებულება ექნებათ, კანონპროექტი იუსტიციის სამინისტროს უფლებამოსილებას ანიჭებს უცხოური ძალის ინტერესების გამტარებელი organizației გამოსავლენ ნებისმიერ დროს კვლევა ჩაატაროს და საკითხის შესწავლა მონიტორინგი განახორციელოს. Უცხოური ძალის ინტერესების გამტარებელ ორგანიზაციად რეგისტრაციისთვის თავის არიდება ან დეკლარაციის შეუსაბლობა 25000 ლარით ორგანიზაციის დაჯერებას გამოიწვევს. Ეს არის კანონი, რომელსაც ჩვენი სამშობლოს ოფიციალურ პერს, ოკუპანტ სახელმწიფოს რუსეთს და ჩვენი ქვეყნის ოფიციალურ მეგობრებს, რომელიც კონსტიტუციით არის განსაზღვრული, ეს იქნება სტრატეგიული პარტნიორები ამერიკის შეერთებული შტატებთან ევროკავშირის ცალკეული სახელმწიფოები ერთ სიტყვაში აყენებს და ათანაბრებს. თავდაპირველადაც ამ კანონის შემოტანის მოტივაცია და ერთ-ერთი მიზანი, არა მთავარი, ერთ-ერთი მიზანი იყო კანდიდატის სტატუსის ვერ მიიღება ქვეყანა, მიიღო კანდიდატის სტატუსი. Შემდეგ ძალიან კარგი ტემპი დაიწყო საქართველოს ევროპისკენ, ანუ სვლა, რაც ნიშნავს იმას, რომ აი მაგალითად აგერ ბიჭებმა თქვათ ევროპის ჩემპიონატი მოიგეს, ეს ევროპის პოპულარიზება არის, ევროპული იდეის ერთიანობის პოპულარიზება არის, ხო? ასევე არის ლაპარაკი დაჩქარებული წესი საქართველოს გაწევრიანებაზე და ეს ბევრი ევროპა აღიზიანებს, ხო? საქართველოს ბევრს, მათ შორის როგორც ჩანს ბიძინა ივანიშვილს და ეს არის ახლა ცდილობა იმის ამ კანონის ხელახლა შემოტანის, რომ დააბრკოლონ საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანება. თუ მქონდა ცდილობა ერთი წლის განმავლობაში ყველა დონორთან და დიპლომატიურ წარმომადგენლებასთან, რომ დაგვერწმუნებინა ისინი, რომ გამჭვირვალობა ეს არ არის მხოლოდ არჩევანი, რომელიც დონორმა უნდა გააკეთოს, ეს არის ვალდებულება, მათ შორის საერთაშორისო დოკუმენტების საფუძველზე. საბოლოო ჯამში ყველა თანხდებოდა, რომ არსებობს ფონდები, რომლებიც მალავენ საკუთარ დაფინანსებას საქართველოში, თუმცა სამწუხაროდ ვერც ერთი ნაბიჯით წინ ვერ წავიციეთ და ნაცვლად იმისა, რომ მიგვეღო ის შესრულებულიყო დაპირება და გამჭვირვალე გამხდარიყო უცხოური დაფინანსება, მივიღეთ უფრო მეტი დახურულობა, უფრო მეტიც ამ ერთი წლის განმავლობაში ჩვენ პერიოდულად ვარკვევდით, რომ თურმე პოლიტიკური პარტიები ფინანსდებიან ასეთი ფონდებიდან, თურმე რადიკალური ჯგუფები ფინანსდებიან ასეთი ფონდებიდან. ნაციონალურ მოძრაობამ და NGO-მა წამოიწყეს კამპანია ისევ კვლავ შარშანდელივით, რომ რუსულ კანონად დაბრენდონ ეს კანონი და თქვენ ახავით ალბათ სოციალში აი ამ ბანერებს, რომელიც ცელდებოდა, რომელიც გახლავთ პირდაპირი დეზინფორმაცია და ტყუილი. ამიტომ მე მივმართა აი ახლა ამ მომენტში ყველა საელჩოს და ყველა დონორს, რომ ყურადღება მიაქციონ ამ საკითხს, ვინაიდან შარშან ეს ერთი ტყუილი, რაც ამ NGO-ებმა იმისთვის, რომ დაემალა თავისი ფინანსები იკადრეს, აი ამ ტყუილის გამო ამ ტყუილის გამეორება დღეს ეხა ხდება უცხოური დაფინანსებით. რუსული, რეალური რუსული და რუსეთში მოქმედი კანონი ეხება არა მხოლოდ იურიდიულ, არამედ ფიზიკურ პირებსაც, რომლებსაც ეგრძალება საჯარო მიმართულების და მოსაზრებების გავრცელება. ხო არ ხვდება სადმე ქართულ კანონმდებლობაში გავს? რეეთში უნდა დარეგისტრირდნენ ქვეკონტრაქტორებიც კი. ანგარიშები ექვემდებარება სავალდებულო აუდიტს. წარადგენენ მოხსენებებს პროგრამებსა და სხვა დოკუმენტებს 6 თვეში ერთხელ სხვადასხვა საინფორმაციო ქსელებში. ვერ ინიშნებიან საჯარო სამსახურში ფიზიკური პირები. ვერ ერევიან აქტიურ საარჩევნო პროცესში, ასევე ამ კუთხით დაფინანსებული ფიზიკური პირები. ეგრძალება თქონების გადაცემა ან მიღება, შემოწირულობების გაკეთება, პედაგოგიური საქმიანობა და ასე შემდეგ. ასევე კანონის განმეორებით დარღვევა იწვევს სისხლის სამართლებრივ პასუხისმგებლობას. ასევე 6 წლამდე ვადით პატიმრობით იჯება მოქალაქეების წაქეზება უარი თქვან მათ სამოქალაქო ვალდებულებების შესრულებაზე. ვერ სარგებლობენ სახელმწიფო სუბსიდიებით, პროგრამებით და გრანტებით და ასე შემდეგ. რომელიმე პუნქტი ქართულ კანონმდებლობაში არის? არ არის.